თუ კი გვინდა პოზიტიური გავლენა მოახდინოთ ადამიანებზე. მხოლოდ დადებით გავლენას მოახდენს განათლების სისტემაზე ევროპასთან გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულება. დარწმუნებულია პროფესორი გულიკო ბექაური, რომელიც ლექციას განვითარების ფსიქოლოგიაზე კითხულობს. მისი თქმით, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ევროპულ საგანმანათლებლო სივრცესთან ინტეგრაცია ჯერ კიდევ მაშინ დაიწყო, როცა სასწავლებელი ბოლონიის პროცესს შეუერთდა. ნებისმიერი სტანდარტი დღეს, რასაც ამუშავებს განათლების სამინისტრო და აკრედიტაციის ცენტრი, არის დიახ სწორედ აი ამ საერთაშორისო დოკუმენტიდან გამომდინარე სტანდარტი. Im შემთხვევაში თუ ამ სტანდარტს არ აკმაყოფილებს უნივერსიტეტის რომელიმე პროგრამა, ვალდებულია განათლების სამინისტროს აკრედიტაციის ცენტრი, რომ ჩვენ არ მოგვცეს აკრედიტაცია რომელიმე პროგრამაში. საერთო სასწავლო პროგრამებთან ერთად კრედიტების დაგროვების სისტემა ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია იმისთვის, რომ სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში მიღებული ცოდნა ევროპაში აღიარონ, თუმცა ასოცირების ხელშეკრულება ამ მიმართულებით სტუდენტებსა და პროფესორ მასწავლებლებს კიდევ უფრო მეტ შანსს აძლევს. სტუდენტს, რომელსაც ჰქონდა აქვს შესაძლებლობა, ვთქვათ, ჩვენს უნივერსიტეტში საგანმანათლებლო პროგრამა აძლევდა სრულ შესაძლებლობას იმისას, რომ რომელიმე ევროპულ უნივერსიტეტში გაეგრძელებინა სწავლა, რამდენი წინააღმდეგობა ხდებოდა იმის გამო, რომ გადაადგილება იმ ქვეყანაში, სადაც მიღწევა იმ ქვეყნამდე იყო ძალიან რთული. ზოგადად ტერიტორია და საზღვარი გახდა ძალიან პირობითი ცნება. Da faktobrivad ertiani sivrce realurad uke shekmnilia. Amton profesor mastavleblebistvisats es aris zalyan mishnelovani shansi. Universiteti chartulia Eurokavshiris programashi Erasmus Plus-i. Mis farglebshi erti studenti ganatlebas sazvargaret uke eupleba. Evropastan ganatlebis sistemis met integratsiis miznit ki sasavlebelshi saertashoriso konferentsiebis chatareba igegmeba. Tumtsa meti ganvitarebistvis imis gamo rom universiteti regionshia sasavlo protsesshi garkveuli sirtuleebi mains ikmneba. გამოკითხვის შედეგად, როდესაც სტუდენტებს ჰქონდათ რაღაცა საგნის ჩასმის მოთხოვნა, მე ვეცადე რომ ეს საგანი ამ სპეციალისტი მოგვეწვია, მაგრამ აღმოჩნდა რომ სპეციალისტი ახალციხეში არ არის, ეს არის თბილისში. თბილისიდან საათების მცირე რაოდენობის გამო ანაზღაურებაც მცირეა და ასეთი სპეციალისტი მოწვევა ვერ მოხერხდა. სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტს იმ რესურსით, რაც მას დღეს აქვს, ევროპასთან აქტიური ურთიერთობის მეტი შესაძლებლობა უჩნდება. საქართველოს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულება სამეცნიერო კვლევებისა და ტექნოლოგიების სფეროში სწორედ თანამშრომლობის განვითარებას გულისხმობს.